რამოდენიმე ლურსმნის სახეობა გვაქვს წამოღებული, ბოლტიანი, ხრახნიანი, ასევე კაუჭიანი. მოდი მივაჭედოთ სათითაოდ, ვნახოთ რა გამოა. ეს არის ხრახნიანი, ასევე დაგვჭირდება ბოლტი. აი ესე. მივაჭედოთ და დავუჭიროთ მერე ბოლტი. მივაჭედეთ, საკმაოდ მყარადაა შესული. აქ შეგიძლიათ რაღაცა ჩამოკიდოთ, რავი, ნუ თქვენ საქმეში გამოიყენებთ რა და მერე უკვე კლუჩით დაუჭერთ. რაზვადნოი კლუჩი სად გვაქვს? ეს არის კაუჭიანი ლურსმანი, გამოიყენება კაბელებზე და წყლის გაყვანილობაზე სამუშაოდ. შიდა დიამეტრი ამას პატარა აქვს, 16 მილიმეტრიანი, ასევე გვაქვს 20 მილიმეტრიანი და 25 მილიმეტრიანი. აი ასე მიაჭედებ და აი აქ რაც იქნება ჩატნეული კაბელი, მე ვფიქრობ, რომ იდეალურად დაიჭერს.